გამარჯობა რუბი, ამ სახელწოდებით მედია წიგნიერების შესახებ საინფორმაციო შეხვედრა გამართა. კომუნიკაციების კომისიამ 10 სამიზნე სკოლა მასწავლებელს ფინანსური წიგნებით სწავლების მეთოდი გააცნო. პროექტის ფარგლებში დაწყებითი კლასის მოსწავლეები პროგრამირებას, კომპიუტერული მეცნიერებისა და კოდის წერის საწყისებს შეისწავლიან, ასევე დაეუფლებიან კრიტიკული აზროვნებისა და ანალიზის უნარებს. Комиссиям დღეს ჩაეტარა საინფორმაციო შეხვედრა გამარჯობა რუბისთან დაკავშირებით. Ამ შეხვედრის ფარგლებში 10 სამიზნე სკოლის პედაგოგებს, რომელთანაც კომუნიკაციების კომისია სამომავლოდ გეგმავს გამარჯობა რუბის წიგნების შეტანას, მიეწოდათ ინფორმაცია გამარჯობა რუბის სწავლების მეთოდებსა და არსებულ განოცდილებასთან დაკავშირებით. ბავშვებს აქვთ ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ განივითაროს სხვადასხვა უნარები. Ისეთი როგორც არის თუნდაც გამოთვლითი აზროვნების მიმართულებით, მედია წიგნიერების, რაოდენობრივი წიგნიერების და ეს მათ უვიძებთ ძალიან დიდ ინტერესს სხვადასხვა რესურსების შექმნით ვასაისით.